ლენე ჩიქოვანი 15 წლის. მე ვარ მარიამ მამფორია 14 წლის. მე ვარ ლიზი კანკია 15 წლის. რანი ხაჩატუროვი 15 წლის. მე ვარ ელიზაბეთ ჟამაძე. ვარ 12 წლის. ნათია ჯოჯოა 15 წლის. ქალთა საფეხბურთო გუნდი კვარტალი დაკომპლექტებულია აკადემიით და ასევე ქალთა ლიგაში მოასპარეზე გოგოების გუნდით. 5 წლის წინ რამდენიმე მეგობარმა გადაწყვიტა სამოყვარულო და მოხალისეობრივი გუნდი ჩამოეყალიბებინა, რასაც დასავლური დიდი საფეხბურთო კულტურის ქვეყნებში მრავალწლიანი ისტორია აქვს. ბავშვების უმრავლესობა, ვინც დღეს ამ გუნდში თამაშობს, ფეხბურთში მოხვდა სწორედ კვარტლის მეშვეობით და ეს არის ის, რაც ყველას ძალიან გვახარებს, რომ ამ ბავშვებმა მოახერხეს ის, რომ განევითარებინათ საკუთარი თავი ჩვენი მეშვეობით და დარჩენილ იყვნენ დღემდე ფეხბურთში და ბევრი მათგანი ასაკობრივ ნაკრებში თამაშობს დღეს საქართველოს სახელს იცავს. თავიდან საწყისი იყო სამოყვარულო მამაკაცთა გუნდი და თამაში დაიწყეს ფედერაციის ახლად შექმნილ სამოყვარულო ლიგაში. წლებთან ერთად დანერგეს ვარჯიშისადმი ევროპული მიდგომა. ანუ 10 წლამდე გუნდები არიან შერეულის კესის ბავშვები, სადაც ბიჭები და გოგოები ერთად თამაშობენ ფეხბურთს. პირველ რიგში ფეხბურთის თამაშიდან სურთ რომ მიაღებინონ სიამოვნება და შემდეგ გახდეს ეს სერიოზული საკითხი. ესა ის საფუძვლები, რითიც აყვარებენ ბავშვებს ფეხბურთს. ბიჭები და გოგოები ერთად თამაშობენ ფეხბურთს და ეს ყველაფერი ამ ყველაფრის მთავარი მოტივი არის ის, რომ მათ მიიღონ აქ ყოფნისგან სიამოვნება და ფეხბურთის თამაშისგან მიიღონ პირველ რიგში სიამოვნება და მხოლოდ მერე რაღაც ეტაპზე ეს ყველაფერი უნდა გადაიზარდოს რაღაც სპორტულ განვითარებაში და მიღწევებში და აი ამას ვაქცევთ პირვანდელ ყურადღებას. ლოკალური კლუბების არსებობა და სიმრავლე არის დასავლურ და აღმოსავლურ ევროპულ ქვეყნებს შორის განმასხვავებელი. Post საბჭოთა სივრციდან და ასევე სოცბლოკიდან ფეხბურთის განვითარება არ მოხდა ბიზნეს სექტორთან ერთად და ეს სრულიად საპირისპირო ხდება ევროპაში უკვე თითქმის 100 წელზე მეტია და ამის თავი და თავი არის ლოკალური კლუბების სიმრავლე. სახელზე ბევრი არ უფიქრიათ, რადგან პროექტის იდეაც უბნების დონეზე საფეხბურთო კულტურის გაჩენა და ხელშეწყობა იყო. ამიტომ მარტივად კვარტალი გადაწყდა. ზოგადად პროფესიონალ ფეხბურთელების კარიერას რო გადავხედოთ, ყველას აბსოლუტურად დაწყებული აქვს კარიერა თავის ლოკალურ, ან უბნის, ან სოფლის, ან რაღაცა სკოლის სიტყვაზე და ასე შემდეგ, აი ლოკალურ პატარა კლუბებში. და ეს კლუბები არის იმის გარანტი, რომ ეს ბავშვები ფეხბურთზე ხვდებიან და მერე გადაიქნებიან და გადაიქცევიან უკვე დიდ ვარსკვლავებად. ექვსი წლის ვიყავი, როდესაც ბიჭები თამაშობდნენ და უყურებდი და მაშინ გამიჩნდა ინტერესი. ბაბუ იყო მწვრთნელი და ბავშვობიდან მიწევდა ბურთან შეხება. პირველად დავიწყე უბანში, როგორც თითქმის ყველა გოგონა. პირველად ვითამაშე 9 წლის ასაკში ვიყავი ბიჭებთან და არ ვიცი, წინ არ მინდა მეშინოდა რომ გადამივლიან და კარში ჩავდე კი პირველად. ჩემს ძმას მოსწონდა ფეხბურთი და მეგონა რომ ასე ერთ მეტრს გავატარებდი, მაგრამ შემდეგ შემიყვარდა. სიარული რომ დავიწყე, ეგრევე ბურთან მქონდა მიდრკილება და 9 წლის ასაკში შევედი ფეხბურთზე. იაკო ხომერგი გუნდის სპონსორი და მხარდამჭერია. თავად ბავშვობიდანვე მოსწონდა სპორტი და თავადაც ოდესღაც სპორტსმენი იყო. ქალთა ფეხბურთი საქართველოში მეტნაკლებად კვლავ სტიგმატიზებულია და მისი მიზანია გოგოების ფეხბურთი უფრო პოპულარული გახდეს და დაამსხვრიონ სტერეოტიპები. ჩემი ინტერესი არის დღესაც და ყოველთვის იყო, რომ რაღაც ამ კუთხით გავაზლიეროთ, ავანგრიოთ სტერეოტიპები, მეტი ინტერესი გაჩნდეს ბავშვების კუთხით ფეხბურთის მიმართ, გოგონებს გულისხმობ კონკრეტულად. მე თვითონ პირადად შევეჩეხე რამოდენიმეჯერ, როცა ადამიანებს უყვებოდი ჩემი ინტერესი შესახებ ფეხბურთის მიმართ, ქალთა ფეხბურთის მიმართ, სულ ხდება რაღაც ძალიან გაოცების რეაქცია, რომ რატო ქალთა ფეხბურთი, საიდან მოვიდა ეს იდეა? გოლი გოგოსაც გააქვს, ბიჭსაც გააქვს, ანუ გოგოს ვარჯიშობს, ანუ მე ვფიქრობ, რომ ამ კუთხით ბევრი გვაქვს ცოტა სამუშაო. იაკო ავიატორია და 15 წელია საქართველოში და რეგიონში ავიაციას ავითარებს. მისთვის კვარტალი ახალი გამოწვევაა. ძლიერი ქალის პირადი წარმატების გაზიარება ახალი თაობისთვის და ფიზიკური მხარდაჭერა მომავალი თაობებისთვის წარმატების გზაზე. ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო იმ გამოცდილების გაზიარება, რაც მე მქონდა და ჩემი პირველი ტექსტი ესეთი იყო, ჩვენ ვიგებთ, ვაგებთ, მნიშვნელობა არ აქვს, ჩვენ ვართ ერთად და ჩვენ ერთად გავაკეთებთ ძალიან ბევრ მნიშვნელოვან რაღაცებს და წავალთ წინ. ჩემთვის ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ვაიმე ამა
როგორ მომიგო ეს გოგოა. გოგომ როგორ უნდა მომიგოს ფეხბურთი და ეგეთი რეაქციები ქონდათ. უნდა დავუმტკიცოთ, რომ გოგოებს უკეთესად შეუძლიათ თამაში ვიდრე ბიჭებს. ბევრ ბიჭს გონია ხოლმე, რადგან გოგოა რომ თამაში არ ვიცი, მაგრამ შემდეგ დიდი ძალიან ხშირად არის ეს შემთხვევები, რომ მათზე უკეთ თამაშობ. ეს გოგოა რამან რა უნდა ითამაშოს, რა კაცი აკლდა და დამამატეს, რომ ეს ვინარიო რა უნდა ქნას და რომ მივიღე ისე მომეწონა ეს პირველი შეხვევები, რომ მე ისე კარგად ვითამაში, რომ ვაუ, ამან რა კარგად იცით და მე ბიჭები მეძახნენ თამაში სათამაში. არ არის ბევრი გოგო საქართველოში, რომელიც ფეხბურთს თამაშობს და ამიტომაც ძალიან უხარეთ და ვაა და ტანზე გეტყობა ხოლმე და ესეთ რაღაცას მეუბნებიან ხოლმე. გოგო მოგვიგო და ეგეთი რაღაცები და ერთმანეთს დასცინიან ხოლმე.